დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, რომ ღმერთი ერთია, ის არსებობს და ღმერთი არ არის მრავალი. ჩვენ ვიცით, რომ ეშმაკსაც აქვს რწმენა იმის შესახებ, რომ ღმერთი არსებობს, მაგრამ ვიცით ამასთანავე და ვხედავთ, რომ ეშმაკს არ აქვს ცოდნა იმის შესახებ, თუ როგორია ღმერთი და ვინ არის ღმერთი. რაც ჩანს იმაში, რომ როცა ღმერთი წინაღუდგა ეშმაკი და თქვა ანგელოზმა, რომელიც კეთილი ანგელოზი იყო და იფიქრა თავის თავში, რომ ღმერთზე მაღლა დავდგები, აქ უკვე ჩანს ის, რომ მან ვერ გაიაზრა სწორად, ვერ გაიგო სწორად, თუ ვინ იყო ღმერთი. თუ მას ეცოდინებოდა და მას ექნებოდა იმის შესახებ ცოდნა, რომ ღმერთი აბსოლუტურად დიდი არსებაა, მაშინ ის რა თქმა უნდა წინ არ აღუდგებოდა ღმერთს. ბუნებრივად ღმერთმა ყველა ანგელოზები, ვინც შექმნა, მათ ჰქონდა ცოდნა ღვთის შესახებ, მათ იცოდნენ, რომ ღმერთი არსებობდა, ღმერთი დიდი იყო, მაგრამ ლუციფერმა ანგელოზმა ესეთი ბოროტება, ანუ ის, რომ მან გაიფიქრა, რომ შეეძლო მას ღმერთზე დიდი გამხდარიყო, ეს მან თავის თავში დაბადა. აქედან გამომდინარე ვხედავთ, რომ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს რწმენა იმის შესახებ, რომ ღმერთი არსებობს, მაგრამ თუ არ ექნება ღვთისმეტყველება ცოდნა იმის შესახებ, თუ როგორია ღმერთი და ვინ არის ღმერთი, მას ვერ უშველის მარტო ის, რომ მას წამს, რომ ღმერთი არსებობს. ადამიანმა იცის თუ არა ღვთის არსებობის შესახებ და წამს თუ არა ღვთის არსებობა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სიკეთის მომტანი ადამიანისთვის და არა ღვთისთვის. აი მაგალითად რომ თქვათ, რომ ადამიანი გავიდეს და დადგეს მზის წინაშე, ამ დროს მზეს არც არაფერს შემატებს ადამიანი ამით და არც არაფერს დააკლებს. მხოლოდ ერთადერთი რაც სიკეთე ემართება ამ დროს ადამიანს, ადამიანი თბება მზის ენერგიები და ადამიანში შემოდის სიცოცხლე. აი ასევე, როდესაც ადამიანი ღმერთს აღიარებს და სწამს ღმერთი და იცის, რომ ღმერთი ერთია და აქ ერთი ღმერთის შესახებ სწორი და მართალი ცოდნა, ამ დროს თვითონ ადამიანი აღივსება ღვთის ცოდნით. ღმერთის ცოდნას არ განსაზღვრავს ადამიანის რწმენა, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ იყო დრო, როცა არ იყო ადამიანი, მაგრამ ღმერთი არსებობდა. ღმერთის არსებობას განსაზღვრავს თვითონ თავად ღმერთი. თუ ადამიანი არ ირწმუნებს ღმერთს და იტყვის, რომ ღმერთი არ არსებობს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ღმერთი არ იარსებებს, ღმერთი ამ დროს თავისთავად არსებობს. მაგრამ მეორე, როდესაც ამბობს ადამიანი, რომ ღმერთი არსებობს, ამითაც მხოლოდ და მხოლოდ რწმენა ემატება ადამიანს, მხოლოდ და მხოლოდ ადამიანს ეძლევა ცოდნა ღმერთის არსებობის შესახებ, ხოლო თავად ღმერთი თავისი დიადეში ისევ ისეთივე დიდი რჩება, როგორიც არის. ვინ საუბრობს ღვთის შესახებ? არის სხვადასხვა მრავალი მოძღვრებები, რომლებიც საუბრობენ ღმერთის შესახებ. ესენი არის პოლითეიზმი. პოლითეიზმი ამბობს, რომ ღმერთი მრავალია. არის მეორე დუალიზმი. დუალიზმი ამბობს, რომ არსებობს ორი საწყისი, სიკეთე და ბოროტება. არის პანთეიზმი. პანთეიზმი ამბობს, რომ ღმერთი თავისი ბუნებით გაიგივებულია სამყაროსთან. ასევე არის დეიზმი. დეიზმი ამბობს, რომ ღმერთი აბსოლუტურად დაფარული და ტრანსცენდენტულია, მან მხოლოდ შექმნა სამყარო და ამის შემდეგ მას კავშირი არ აქვს სამყაროსთან და არსებობს მონოთეიზმი. მონოთეიზმი არის უკვე რელიგია, რომელიც საუბრობს ერთი ღმერთის შესახებ. ჩვენ ვიცით, ასევე არის ესეთი მოძღვრება ათეიზმი, რომელიც უარყოფს ღმერთის არსებობას, მაგრამ თვითონ ათეიზმი თავისი ფაქტებით, რომელი ფაქტებითაც ის ამტკიცებს, რომ ღმერთი არ არსებობს, ამით პირიქით ამტკიცებს იმას, რომ ღმერთი არსებობს. მაგალითად ვიტყვით ესეთ ორ მაგალითს ათეიზმიდან. ათეიზმი ამბობდა, რომ იყო ერთი წერტილი და ეს წერტილი აფეთქდა, მოხდა ევოლუცია და ამის შედეგად შეიქმნა სამყარო. მაგრამ ამ დროს კითხვა დაუსვეს ათეისტებს, კი მაგრამ ის ერთი წერტილი ვინ დასვა? აქედან გამომდინარე მივიდა უკვე ათეიზმი იქამდე, რომ ის ვერ ამტკიცებს ღმერთის არარსებობას. ასევე ამბობდა მეორე, არის ესეთი მაგალითიც, ათეიზმი ამბობდა, რომ აი მაგალითად ადამიანს არ უხილავს ის, რომ ღმერთმა ადამიანი დაბადა, ის, რომ სამყარო ღმერთმა შექმნა და დაბადა და აქედან გამომდინარე საიდან გვაქვს ჩვენ დარწმუნება იმის, რომ ღმერთი არსებობს. მაგრამ ამის საპასუხოდ ჭეშმარიტი სწავლება ამბობს, რომ არც ერთ ადამიანს არ უხილავს ის აქტი და ის მომენტი,
როგორ დაიბადა ის თავისი დედისგან, როგორ დაიბადა ის თავისი მშობლებისგან, მაგრამ ეს ნამდვილად არ ნიშნავს იმას, რომ მას მშობელი არ ყავს და მას დედა არ ყავს. ასევე ღმერთის არსებობის შესახებ საუბრობს მეცნიერებაც და ფილოსოფიას. რა არის მეცნიერების ღმერთი? მეცნიერება თავისი კვლევებით, თავისი ამ სამყაროში არსებული ელემენტების გამოძიებით მიდის იმ დარწმუნებამდე, რომ ღმერთი არსებობს. მაგალითად, ესეთი დიდი მეცნიერი აინშტაინი ამბობდა, რომ რაც უფრო მეტად ვიკვლევ სამყაროს, მით უფრო მეტად მემატება რწმენა. ასევე იყო ნიუტონი და იყო სხვა დიდი მეცნიერები, რომლებიც ამბობდნენ და ამტკიცებდნენ იმას, რომ ღმერთი არსებობს. მაგრამ ამათ შორის იყვნენ ისეთებიც, რომლებიც ამბობდნენ იმას, რომ ღმერთი არ არსებობს და არსებობს ესეთი მექანიკური დეტერმინიზმი. ანუ ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ მიზეზშედეგობრივი კანონი. ეს იყო ერთი ესეთი მეცნიერი ლაპლასი, რომელიც უარყოფდა ღმერთის არსებობას. მაგრამ თუ შევხედავთ, მას ჰქონდა ესეთი დიდი შეცდომა, რომ ის მივიდა იქამდე, რომ სამყაროში წესრიგია, სამყაროში ჰარმონია და აქედან გამომდინარე თქვა, რომ არ არის ღმერთი საჭირო იმისთვის, რომ ვთქვათ, რომ ამ სამყაროს ღმერთი მართავს. თვითონ ეს სამყარო იმართება თავისით. მაგრამ ეს გავს ისეთ რამეს, რომ ადამიანმა დაინახოს მაგალითად ხელოვნების უდიდესი ნიმუში, მაგალითად რომ ვთქვათ მიქელანჯელოს დავითი და თქვას, რომ აი რა კი ეს სრულყოფილია ეს ნიმუში ხელოვნების, ამიტომ მას არ ყავს შემოქმედი. პირიქით ამ მეცნიერს უნდა ეფიქრა და ესეთ ათეისტ მეცნიერებს უნდა ეფიქრათ ის, რომ თუ ესეთი სრულყოფილება და წესრიგი არსებობს სამყაროში, მაშინ ნამდვილად დიდია მისი შემოქმედი. იყო ერთი დიდი მეცნიერიც, პასკალი, რომელიც ყველა მეცნიერზე შორს წავიდა და თქვა ესეთი რამე, რომ ღმერთის არსებობა და ღმერთის მტკიცებულება იმის შესახებ, რომ ღმერთი არსებობს, არ არის საჭირო სხვადასხვა რაღაც მეცნიერული კვლევებით, არამედ ამისთვის მხოლოდ და მხოლოდ საკმარისია ბიბლია და მხოლოდ საკმარისია ის წინასწარმეტყველებიც. ამბობდა პასკალი, რომ ღმერთი არის აბრაამისა, ისააკისა და იაკობისა, ანუ ის ცნობდა ჭეშმარიტ მართალ პიროვნება ღმერთს, ცოცხალ ღმერთს. ვინ არის ფილოსოფოსების ღმერთი? ფილოსოფოსების ღმერთი განსხვავებით მეცნიერების ღმერთისგან არის ღმერთი, რომელიც ფილოსოფოსებმა იპოვეს, აღმოაჩინეს თავიანთი განსჯის შედეგად. ესეთები იყვნენ პლატონი, არისტოტელე, სოკრატე, შემდეგ უკვე მოგვიანებით დეკარტე, კანტი და სხვები. მაგალითად დეკარტე ამბობდა ესეთ რამეს, რომ ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანი არ არის სრულყოფილი არსება, ჩვენ ხედავთ, რომ გარე სამყარო არ არის სრულყოფილი და აქედან გამომდინარე ხედავთ, რომ გვაქვს ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს სრულყოფილების იდეა. ანუ გვაქვს ჩვენ, რომ არსებობს ღმერთი, ეს იდეა და საიდან მაშინ ეს იდეა თუ არა ისევ ღვთისგან. ასევე კანტი მიდიოდა ღმერთის არსებობამდე იქედანაც, რომ თუ ადამიანს აქვს თავისუფლება, თუ ადამიანში არის სიკეთე, ესე იგი თავისთავად არსებობს რაღაც ზესიკეთე და ზეთავისუფლება. მაგრამ ვინ არის მესამე მართლმადიდებლების ღმერთი? მართლმადიდებლების ღმერთი განსხვავებით ფილოსოფოსების ღმერთისგან, მეცნიერების ღმერთისგან, ეს არის ცოცხალი პიროვნება ღმერთი, როდესაც მართლმადიდებლობა ამტკიცებს და ამბობს იმას, რომ არსებობს ღმერთი, მაგრამ ამასთანავე მართლმადიდებლობაში ხდება ადამიანის შეხვედრა პიროვნება ღმერთთან. რო ვთქვათ ესეთი მაგალითი, მაგალითად წარმოვიდგინოთ, უცხო ქვეყანაში აღმოჩნდა ბავშვი, ის მარტოა ამ ქვეყანაში, მიდიან ერთნი და ეუბნებიან, რომ შენ ყავს დედა, შენ ყავს მშობელი, შენ ყავს ის ადამიანი, რომლის მეშვეობითაც დაიბადე. ესენი არიან მეცნიერები და ფილოსოფოსები, რომლებიც მიდიან იქამდე, რომ ღმერთი არსებობს. მაგრამ მეორე არის მართლმადიდებლობა, რომელიც მიდის ამ ბავშვთან და ეუბნება არა მხოლოდ იმას, რომ მას ყავს დედა, არამედ ის ახდენს შეხვედრას დედასთან, ანუ ის შეახვედრებს დედას შვილთან და მოხდება პიროვნული კავშირი. აქედან გამომდინარე მართლმადიდებლობაში არის საუბარი არა იმის შესახებ, რომ ღმერთი არსებობს, არამედ მართლმადიდებლობაში არის საუბარი იმის შესახებ, თუ ვინ არის ეს ღმერთი და რა აკავშირებს ადამიანს ამ ღმერთთან. აქედან გამომდინარე ჩვენ ვხედავთ, რომ არსებობენ სამი კატეგორიის ადამიანები, ერთნი არიან ათეისტები, რომლებსაც არ სწამთ ღმერთი, მეორენი არიან მორწმუნე ადამიანები, რომლებსაც სწამთ ღმერთი, მაგრამ ზუსტად არ იციან თუ ვინ არის ეს ღმერთი, როგორია ეს ღმერთი და მესამე არიან მართალი მორწმუნეები, რომლებმაც იციან თუ ვინ არის ეს ღმერთი და როგორია ეს ღმერთი. ეს არის მართლმადიდებლობა.
ჩვენ ვისაუბრებთ მართლმადიდებლობის შესახებ თუ რას ამბობს მართლმადიდებლობა ღმერთზე და როგორ ამტკიცებს ის ღმერთის არსებობას. არ არის ნამდვილად აუცილებელი ადამიანმა იცოდეს ყველა რელიგია, არ არის აუცილებელი იცოდეს ყველა მრავალი სექტები თუ ისინი რას ამბობენ ღმერთის შესახებ, არამედ თავარი არის რომ ადამიანმა იცოდეს ერთი თუ რას ამბობს მართლმადიდებლობა ღმერთის შესახებ და ამის შედეგად ის გაიცნობს ყველას და ყველაფერს. ანუ მაგალითად რო ვთქვა, როცა შედის ადამიანი ოთახში, თუ იმ ოთახში იქნება ნათელი, თუ იმ ოთახში იქნება სინათლე, მაშინ ეს სინათლე თავისთავად და ბუნებრივად გიჩვენებს იმას, თუ რადევს ამ ოთახში, ანუ ყველა საგნის თავის ბუნებრივ არსებას დაგანახებს, თუ რა არის და რადევს და რომელია ეს საგანი. ამიტომ აუცილებელი არ არის ყველა საგანთან მიხვიდე თითეულად შეეხომას, არამედ ეს ნათელი გიჩვენებს თუ რას ნიშნავს თითეული საგანი. აი ესევე მართლმადიდებლობა არის ის ნათელი, ის სწავლება, რომლის მიღების და რომლის გაგების შემდეგ ადამიანი გებულობს ყველაფერს იმას თუ რა არის ჭეშმარიტი და რა არ არის ჭეშმარიტი. იოანე დამასკელი ამბობს ღვთის შესახებ ყველაფერი არც გამოსათქმელია, არც გამოუთქმელია, მაგრამ ყველაფერი არც საცოდნელია და არც უცოდნელია. იოანე დამასკელი ამბობს, რომ ჩვენ მართლმადიდებლობას გვაქვს ღმერთის შესახებ ცოდნა პირველი შესაქმედან, ანუ როცა უყურებთ გარესამყაროს, ხვდებით, რომ ეს გარესამყარო შექმნა ღმერთმა. მეორე ჩვენ გვაქვს ღმერთის შესახებ მტკიცებულება რჯულიდან, როცა ვხედავთ, რომ ბიბლიაში რჯული მიეცა კაცობრიობას, მიეცა ებრაელ ერს და ამას ღმერთი აძლევს ადამიანებს, ესევე ვიცით წინასწარმეტყველები და ბოლოს ვიცით ყველაზე მთავარი, რომ თავად ღმერთი განკაცდა, მოვიდა ამ ქვეყნად, გამოეცხადა ადამიანს და ამ გამოცხადებით მან აუწყა ცოდნა ადამიანს იმის შესახებ, თუ ვინ არის ღმერთი. სამი რამე არის დოგმატურ ღვთისმეტყველებაში ღმერთის მტკიცებულების შესახებ. პირველი ეს არის ანთროპოლოგია, მეორე არის კოსმოლოგია და მესამე არის ონტოლოგია. რას ნიშნავს ანთროპოლოგია? ანთროპოლოგია ეს არის, როდესაც ღმერთის არსებობამდე მივდივართ ადამიანის მეშვეობით, კოსმოლოგია არის, როცა სამყაროს მეშვეობით მივდივართ ღმერთის არსებობამდე და ვგებულობ თუ ვინ არის ღმერთი და მესამე არის ონტოლოგია, რომელიც აღმატებულია პირველ ორზე და თავისთავად ეს ამბობს იმას, რომ ღმერთის შესახებ საუბრობთ ისევ ღვთით. აი პირველი ვთქვათ, რას ამბობს ანთროპოლოგია, როგორ მტკიცდება ღმერთის არსებობა ანთროპოლოგიის მიხედვით. თვით წარმართებშიც კი ვხედავთ ჩვენ იმას, რომ წარმართებს ყავდათ მრავალი ღმერთები, მაგალითად გავიხსენოთ ელინური სამყარო, იქ იყო მრავალი ღმერთი, მაგრამ მათაც ყავდათ ერთი უზენაესი ღმერთი, რომელიც იყო ზევსი. აქედან გამომდინარე, ამ მრავალ ღმერთიანობაშიც კი, ამ პოლითეიზმშიც კი იყო ცოდნა იმის შესახებ, რომ არის ერთი ღმერთი და ეს ერთი ღმერთია გამგებელი ყველა სხვა ღმერთების. ტერტულიანე ამბობს ესეთ რამეს, რომ როდესაც ადამიანები თუნდაც იყვნენ მრავალღმერთიანობაში, ჩვენ დავინახავთ, რომ ზოგჯერ ბუნებრივად და უნებლიე წამოიძახებენ ისინი, რომ ღმერთო დამეხმარე, ღმერთო შემეწიე, დიდება შენ და ღმერთო. აქედან გამომდინარე ამბობს ტერტულიანე, რომ უნებლიეთ თვითონ ადამიანის სულის ამოძახილიდანაც კი ხდება ის, რომ ღმერთი ერთია. პლუტარქი ამბობდა ესეთ რამეს, რომ თუ მოვივლით სხვადასხვა ქვეყნებს, ნახავთ სხვადასხვა ქვეყნებს, დავინახავთ, რომ ზოგი ქვეყანა გალავნებით არის შემოზღუდული, ზოგი ქვეყნები არის საერთოდ გალავნების გარეშე, მაგრამ ვერსად ვერ ნახავთ ქვეყანას, სადაც არ არსებობს ღმერთის რწმენა. აქედან გამომდინარე ამბობდნენ, რომ ღმერთის რწმენა არის ბუნებით ადამიანში. იოანე დამასკელი ამბობს, რომ ღმერთმა ადამიანი არ დატოვა სრულ უცოდინრობაში და მას მიანიჭა ბუნებითი ცოდნაც, იმის შესახებ, რომ ღმერთი არსებობს. მეორე რას ამბობს კოსმოლოგია, ანუ როგორ მივდივართ სამყაროს მეშვეობით ღმერთის რწმენამდე. ჩვენ ვხედავთ, რომ სამყარო ერთია და ზუსტად ეს ერთი სამყარო უკვე გვეუბნება იმას, რომ მას ნამდვილად ყავს ერთი შემოქმედი, მას არ ყავს 2 და 3 შემოქმედი. რომ იყოს სამყარო 2 და 3, მაშინ შეიძლება ადამიანს ეფიქრა, რომ არსებობს მრავალი ღმერთები, მაგრამ თუნდაც ეს ერთი სამყარო რომ არის, ეს უკვე ქადაგებს იმაზე, რომ ღმერთი ერთია და ერთია მისი შემოქმედი. ათანასე დიდი ამბობს, რომ თუ ვიტყვით, რომ მრავალია ღმერთი, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ ყოველი ღმერთი უძლურია. იმიტომ რომ ესე იგი ერთმა ღმერთმა ვერ შეძლო ამ სრული სამყაროს შექმნა და გამოჩნდა მეორე ღმერთი,
მეორე ღმერთმაც ვერ შეძლო სრული სამყარო შექმნა, გამოჩნდა მესამე და აქედან გამომდინარე ამ მრავალმა ღმერთებმა შექმნეს ერთი მთლიანი სამყარო, მაგრამ ეს მეტყველებს იმაზე, როგორც წმინდა მამა ათანასე დიდი ამბობს, რომ ღმერთი ესე იგი არის უძლური, მაგრამ ვიცით რომ არ შეიძლება ვთქვათ რომ ღმერთი არის უძლური და მაშინ მივდივართ იქამდე რომ ღმერთი არის ერთი. ან ისიც თუ როგორ არის ეს 4 სტიქიონი, რომელიც არის მიწა, წყალი, ცეცხლი და ჰაერი, ისე როგორ არსებობს ეს სამყაროში რომ ერთმანეთს არ ანადგურებენ, არამედ ერთმანეთს აძლევენ სიცოცხლის ძალას, ესეც საკვირველია და ესეც უკვე მიგვანიშნებს იმაზე რომ ღმერთი არსებობს. კიდევ სვავდნენ წმინდა მამები ესეთ კითხვას, რომ თუ სამყაროში არსებობს მოძრაობა, ჩვენ ხედავთ რომ ყოველივე მოძრავს ამოძრავებს ვიღაც მეორე. ანუ შეუძლებელია მაგალითად ქვა ბუნებრივად ამოძრავდეს, მას ის თუ ამოძრავდება, მას ან ხელი უნდა შეეხოს, ან ვინმე სხვა უნდა შეეხოს იმისთვის ქვა რო ამოძრავდეს. აქედან გამომდინარე თუ სამყარო მოძრაობს, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ სამყაროს ვიღაც ამოძრავებს, ვიღაც აძლევს მას მოქმედებას და ზუსტად ვინც აძლევს სამყაროს ძალას მოქმედებისას, ეს არის ღმერთი. გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ღვთის ძალა ჩანს ზუსტად იმაში, რომ ღმერთმა შექმნა თავისი ბუნებისგან უცხო არსება, ეს არის სამყარო, იმიტომ რომ ღმერთი არის სული, ხოლო სამყარო არის მატერიალური და ვხედავთ რომ ღმერთისთვის ისიც კი არ იყო ძნელი რომ მას შეექმნა თავისგან უცხო არსება. ანუ თუ როცა ღმერთმა შექმნა ანგელოზები ეს არის მაინც ღმერთის მსგავსი, იმიტომ რომ ანგელოზი სულია, მაგრამ როცა ღმერთმა შექმნა მატერია, ეს აბსოლუტურად უცხოა ღმერთის ბუნებისგან და ღმერთი იმდენად ძალმოსილია და იმდენად დიდია, რომ მას შეუძლია შექმნას ისეთი არსებაც, რომელიც საერთოდ უცხოა მისი ბუნებისგან. ნეტარი ავგუსტინე ამბობს, რომ მე ვეკითხებოდი ქმნილებებს, შენ ხომ არა ხარ ღმერთი, მაგრამ მათ შემომღაღადეს და მითხრეს, რომ არა ჩვენ ვართ ღმერთი, არამედ ჩვენი შემოქმედი. და ესე ამთავრებს ნეტარი ავგუსტინე, რომ ჩემი კითხვა სამყაროსადმი იყო ჩემი ჭვრეტა, ხოლო სამყაროს პასუხი ეს იყო მათი მშვენიერება. სამყარო არ ამბობს იმის შესახებ თუ რა არის ღმერთი, თუ როგორია ღმერთი, არამედ სამყარო უბრალოდ გვიცხადებს იმას, რომ მას ნამდვილად ყავს შემოქმედი და არსებობს ღმერთი. ასევე არსებობს ესეთი ეგზისტენციალური მტკიცებულება, რაც იმას ნიშნავს, რომ მტკიცებულება არსებობიდან. ანუ მაგალითად, როდესაც ჩვენ ვხედავთ ბაღს, თუ ამ ბაღს არავინ არ მოუვლის, არავინ არ შეეხება, სულ რამოდენიმე დროში ჩვენ დავინახავთ, რომ ეს ბაღი გაველურდება. მაგრამ ჩვენ ვხედავთ სამყაროს, რომელიც არსებობს, რომელიც მყოფობს და ამასთანავე ჯერ სამყარო არ გაველურებულა. აქედან გამომდინარე მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ სამყაროში მუდმივად მოქმედებს ღმერთის ენერგიები და ღმერთის ძალა. უკვე გადავიდეთ მესამე მტკიცებულებაზე, ეს არის ონტოლოგიური მტკიცებულება ღმერთის შესახებ და აქ არის საუბარი ღმერთზე ისევ ღმერთიდან გამომდინარე. თუ ღმერთი ერთი არ არის და მრავალია, მაშინ წმინდა მამები ამბობდნენ, რომ ესე იგი ღმერთი არის განსაზღვრული და რატომ? თუ ღმერთი მრავალია, მაშინ ესე იგი ერთი ღმერთი არ იმყოფება იმ ადგილას, სადაც ყოფობს მეორე ღმერთი. მეორე ღმერთი არ იმყოფება იმ ადგილას, სადაც ყოფობს მესამე ღმერთი. აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ესე იგი ღმერთი შემოსაზღვრულია. გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომ თუ ღმერთი შემოსაზღვრულია, მაშინ იქ აუცილებლად დაიწყება დაშლა, იმიტომ რომ სადაც შემოსაზღვრულობაა, იქ არის შედგენილობა, სადაც შედგენილობაა, კი იქ არის დაშლა. და ამ დროს ჩვენ უკვე ვკარგავთ მარტივ ღმერთს. რას ნიშნავს მარტივი ღმერთი? შედგენილი ეს არის, ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი შედგება ორი არსებისგან, ეს არის სული და სხეული. სხეული არის რთული ბუნების, ანუ სხეული არის შედგენილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ის შედგება 4 სტიქიონისგან, ცეცხლისგან, წყალისგან, მიწისგან და ჰაერისგან და რა კი არის შემდგარი უკვე 4 სხვადასხვა სტიქიონისგან, ზუსტად ამიტომაც ხდება სხეულის დაშლა. მაგრამ ადამიანის სულის დაშლა არ ხდება შედეგად იმისა, რომ ადამიანის სული არის მარტივი, ის არ არის შედგენილი და აქედან გამომდინარე სული ადამიანის არასოდეს არ დაიშლება. აი ასევე ღმერთი არის აბსოლუტური დიდი სული, რომელიც არასოდეს არ დაიშლება, იმიტომ რომ არ არის შედგენილი. ვერ ვიტყვით ამასთანავე მრავალ ღმერთს, იმიტომაც რომ თუ ვიტყვით მრავალ ღმერთს, მაშინ
რა თქმა უნდა ვთქვათ, რომ თითეული ღმერთი არის უძლური. ღვთისწმინდა ბუნებაზე ჩვენ ვერ ვიტყვით ისეთ რამეს, რომ ის არის ერთი რამე, იმიტომ რომ ამ დროს აუცილებლად გამოირიცხება მეორე რამ. მაგალითად, როდესაც საგანზე იტყვიან, რომ ის არის შავი, ამით უკვე ამბობენ იმას, რომ ის არ არის თეთრი. აქედან გამომდინარე, ღმერთზე რო ვთქვათ ერთი რამ, რომ ის არის რაღაც, მაშინ გამოვა, რომ ღმერთი არ არის მეორე რაღაცა და ღმერთი უკვე კარგავს თავის სრულყოფილ სახეს. ერთადერთია ღმერთის სრულყოფილი არსება, რომელსაც არ გააჩნია არანაირ მიზეზშედეგობრივი კანონი, ამბობენ წმინდა მამები, ანუ ღმერთში არ არსებობს დეტერმინიზმი, რაც ნიშნავს იმას, რომ ღმერთი არავის მიზეზად არ მოქმედებს და არაფრის შედეგადაც არ მოქმედებს. ღმერთია თავის თავში მიზეზიც და ღმერთია თავის თავში შედეგიც. გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ღმერთზე თუ ვიტყვით, უნდა ვთქვათ, რომ ღმერთი იყო, ღმერთი არის და ღმერთი იქნება. მაგრამ ამასთანავე ამბობს წმინდა მამა, რომ სჯობია ვთქვათ, რომ ღმერთი არის. და რატომ? როდესაც ვამბობთ, რომ ღმერთი იყო და ღმერთი იქნება, ჩვენ ამ დროს ღმერთში შეგვაქვს დრო და გონია, რომ თითქოს და ღმერთი რაღაც დროში არსებობს. მაშინ, როდესაც არის ღმერთი მხოლოდ და მხოლოდ მარადიული აწმყო. აქედან გამომდინარე ამბობს, რომ გრიგოლ ღვთისმეტყველი ჯობია ღმერთს დავარქვათ, მხოლოდ და მხოლოდ ერთი, რომ ის არის. მოსეს როცა ეცხადება ღმერთი სინასთაზე, მაშინ ღმერთი ეუბნება მას თავის სახელს და ეუბნება, რომ მე ვარ არსი. აქედან გამომდინარეც ჩანს ის, რომ ღმერთმა მიიკუთვნა მხოლოდ და მხოლოდ ეს სრული სახელი არსი, რომელიც თავისთავად მოიცავს ყოველივე არსებას და ყოველივე ქმნილებას თავის თავში. და ამიტომაც ყველაზე სრულყოფილი სახელი თუ შეიძლება ეწოდოს ღმერთს, ეს არის არსი, ამბობს გრიგოლ ღვთისმეტყველი. ღმერთი მიუწვდომელია, ამბობს ამასთანავე წმინდა მამა, აი მაგალითად რომ ვთქვათ, რომ რამდენია 2-ჯერ 5, თუ ვიტყვით, რომ ის არ არის 11, არ არის 12, არ არის 20, არ არის 30, არ არის 100, ჩვენ ასე დაუსრულებლად ვივლით და ვერასოდეს ვერ მივალთ იქამდე, თუ რამდენია 2-ჯერ 5. ამიტომ აუცილებელია მივიდეთ დასკვნამდე, თუ რამდენია ნამდვილად 2-ჯერ 5, რომ შეჩერდეს ჩვენი გონებითი ესეთი დაღლილობა, ანუ გონებითი ესეთი მოძრაობა. რაც ნიშნავს იმას, რომ როდესაც ვიტყვით, რომ 2-ჯერ 5 10-ია, ჩვენ უკვე გავჩერდებით და შევჩერდებით. ამიტომ წმინდა მამა ამბობს გრიგოლ ღვთისმეტყველი, რომ ვთქვათ, თუ რა არის ღმერთი და როდესაც დასვა მან ესეთი კითხვა, ამის პასუხად ისევ წმინდა მამა ამბობს, რომ ღმერთი არის მიუწვდომელი არსება. ანუ ღმერთში საწვდომი არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ის არის მიუწვდომელი. თუ ჩვენ ადამიანების შექმნილ არსებას ვერ წვდებით ბოლომდე, მაშინ მით უმეტეს შეუძლებელია ჩავწვდეთ იმ ღვთიურ არსებას, რომელიც აბსოლუტურად დიდია. წმინდა მამა ირინეოს ლიონელი ამბობს ესეთ რამეს, რომ თუ ჩვენი შექმნილი და განსაზღვრული გონება შეძლებს, რომ სრულად მოიცვას ღვთის არსება და მას სრულად გაიგოს თუ რა არის ღმერთი, მაშინ გამოვა, რომ ესე იგი ღმერთიც საზღვრულია და ღმერთიც არის განსაზღვრული. მაგრამ იგივე წმინდა მამა ამბობს, რომ ღმერთი არ განკაცებულა იმისათვის, რომ ასე თქვა ჩვენთვის, რომ მე ვარ აბსოლუტური მიუწვდომელი არსება და ვერც ერთი თქვენგანი ვერ დამინახავთ მე. ამით წმინდა მამა ამბობს, რომ ღმერთი განკაცდა, მოვიდა, გამოეცხადა კაცობრიობას და უთხრა კაცობრიობას, რომ ამასთანავე რამდენადაც ღმერთი მიუწვდომელია და ღმერთი სრული არსებაა, ამასთანავე ღმერთს შეიძლება მიუწვდეთ და ღმერთი შეიძლება გავიგოთ. წმინდა მამა ერთ-ერთი კირილე იერუსალიმელი ამბობს, რომ თუ მე მივალ მდინარესთან და ვერ შევსვა მთლიანად მდინარეს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ვერ შევძლებ იქიდან თუნდაც ერთი ჭიქი წყლის დალევას. ან თუ მე შევალ ბაღში და ვერ შევძლებ მთელი ბაღის ნაყოფის ჭამას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე საერთოდ არ უნდა ვიხმიო ბაღის ნაყოფი. ასევე თუ მე ამბობს წმინდა მამა, რომ ვერ შევძლებ სრულად დავიტიო ღმერთი და აბსოლუტური ღმერთის დატევნა მოხდეს ჩემს თავში, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე საერთოდ არ უნდა მივიდე ღმერთთან და არ უნდა ვეზიარო ღმერთს. აი უკვე ჩვენ ხედავთ, რომ არსებობს ღმერთში ორი მხარე, ერთი არის ის, რასაც ვერ წვდება ადამიანი და მეორე არის ის, რისი წვდომაც შეიძლება. ის, რასაც ვერ წვდება ადამიანი, ღმერთში ეს არის ღვთაებრივი ბუნება, ხოლო ის, რასაც ადამიანი წვდება ღმერთში, ეს არის ღვთის თვისებები, ღვთის ენერგიები და ღვთის მადლი. ამიტომ ვთქვათ, ღვთის თვისებების შესახებ მცირედით. თვითონ მართლმადიდებლურ მოძღვრებაში არ არსებობს
ღვთის ბუნების შესახებ ღვთისმეტყველება, იმიტომ რომ ღმერთის ბუნება აბსოლუტური მიუწვდომელია, მაგრამ არსებობს ღმერთის თვისებებზე ღვთისმეტყველება, რასაც ეძახიან კატაპატიკურ ღვთისმეტყველებას. თქვათ, რამოდენიმე ღვთის თვისება, ჩვენ ვიცით, რომ ღმერთში არის მრავალი თვისება, მაგრამ სათითაოდ მათი თვისებებზე განხილვა ძალიან დიდ დროს მოითხოვს, აქედან გამომდინარე შევეხებით სულ რამოდენიმე თვისებას ღვთისას, რისი მეშვეობითაც იმის ცოდნას მივიღებ თუ რა არის ღმერთი. მაგალითად, ღმერთის ერთ-ერთი თვისება ყოვლისმცოდნეობა. ღმერთია ყოვლისმცოდნე, ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა ყოველი არსება, ყოველი ქმნილება, რაც კი არსებობს, იცის არსებით და არა მოქმედებით. რას ნიშნავს იცის არსებით და არა მოქმედებით? მაგალითად, ადამიანი როცა რაღაც არსების შესახებ ღებულობს ცოდნას, ამ დროს ის გებულობს ამ არსების შესახებ ცოდნას მხოლოდ და მხოლოდ მოქმედებებიდან გამომდინარე. ანუ როცა მაგალითად მივა ადამიანი ქვასთან და დაინახავს, რომ ის ცივია, აი აქედან გამომდინარე ამბობს, რომ ის ცივია. ანუ მისი მოქმედება, სიცივის მოქმედება ასწავლის ადამიანს იმას, რომ თქვას თუ რომ ქვა ცივია, მაგრამ თავად არსები თუ რა არის ქვა, თავად არსები თუ რა არის მზე, თავად არსები თუ რა არის ყოველივე ქმნილება, ამისი წვდომა ადამიანის გონებას არ შეუძლია. და ღმერთის ყოვლისმცოდნეობა ნიშნავს იმას, რომ ღმერთი ცნობს ქმნილებას არა მოქმედებებიდან გამომდინარე, არამედ ღმერთი ცნობს ქმნილებას მთელი თავისი არსებით. ამასთანავე ღმერთმა თავისი ყოვლისმცოდნეობით იცის ყველაფერი მარადისობაში, რაც ნიშნავს იმას, რომ ღმერთს არ ჭირდება დრო იმისათვის, რომ გაიგოს თუ რა არის. ღმერთი მარადიულად ხედავს ყოველივეს და მარადისობაში ხედავს ყველაფერს. ნეტარი ავგუსტინე ამბობს, რომ მე ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ღმერთმა იცის ისე არა როგორც ანგელოზებმა და არა როგორც ადამიანმა, მაგრამ თუ როგორ იცის ღმერთმა, ეს მე ნამდვილად არ შემიძლია ვთქვა. მეორე თვისება ღვთის არის მარადისობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთი არის მარადიული არსება. არსებობს საზომი, რომლითაც იზომება ყოველი ქმნილება. თუ ქმნილება იზომება, ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი ქმნილებას აქვს დასაწყისი და დასასრული. რამე თუ უკვე გაზომვა, ნიშნავს იმას, რომ მას გააჩნია დასაწყისიც და დასასრულიც. მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყვით ღმერთზე, რომ მას აქვს დასაწყისი და მას აქვს დასასრული, რამე თუ მაშინ ის ღმერთი არ იქნება. და თუ ღმერთს არ აქვს დასასრული და ღმერთს არ აქვს დასაწყისი, ესე იგი გამოდის, რომ ღმერთში არ არსებობს დრო და თუ ღმერთში არ არსებობს დრო, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ ღმერთში არის მხოლოდ და მხოლოდ მარადისობა. რა არის ეს მარადისობა? თითეული ადამიანისთვის არის მიუწვდომელი და იმიტომ, რომ ადამიანი ცხოვრობს დროში, მოქმედებს დროში და გამომდინარე აქედან ადამიანისთვის გაუგებარია ცოდნა აბსოლუტური მარადისობის. გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომ როგორც დრო განისაზღვრება მზის მოქმედებებიდან გამომდინარე, აი ესევე მარადისობის განსაზღვრება თუ გვინდა, მხოლოდ და მხოლოდ უნდა განსაზღვროთ ისევ მარადისობით. მესამე თვისება ვთქვათ სიბრძნე ჩანს ღვთის იმაში, რომ როცა უყურებ გარესამყაროს, ხედავ რომ ყველაფერი წესრიგშია, ამაში უკვე ვლინდება ღვთის სიბრძნე. ამასთანავე შექმნათას 6 დღეთაში ჩვენ ხედავთ, რომ ღმერთს არც ერთი ნივთი არ ჭირდებოდა მეორე ნივთის შესაქმნელად, ყოველი 6 დღე იყო ახალი შემოქმედება და აქედან გამომდინარე ღმერთი იმდენად ბრძენია თავის შემოქმედებაში, რომ ის ქმნის ერთ არსებას ისე, რომ არ ჭირდება ამისთვის მეორე არსება და ბოლოს ყოველი არსება შექმნა ისე დიდ ჰარმონიაში, რომ როცა უყურებ ადამიანი უკვე შექმნილ სამყაროს, ამ შექმნილ 6 დღეს მხოლოდ და მხოლოდ ხედავ მშვენიერებას. აი ერთ-ერთი კიდევ ესეთი თვისება არის მართლმსაჯულება და სიკეთე. ზოგიერთმა თუ როგორ შეიძლება ღმერთში არსებობდეს ეს ორი თვისება ერთმანეთისგან განუყრელა და ერთდროულად ვერ გაიგო და აქედან გამომდინარე მაგალითად გნოსტიკოსებთან ჩამოყალიბდა ცოდნა ესე, რომ არსებობს ორი ღმერთი, ანუ პირველი ღმერთია კეთილი ღმერთი და მეორე ღმერთი არის მართლმსაჯული ღმერთი. მათ ვერ გულისხმავს და ვერ გაიგეს თუ როგორ შეიძლება და ერთად ყოფილიყო მართლმსაჯულება და სიკეთე. მაგრამ მართლმადიდებლობა და მართლმადიდებლური სწავლება ამბობს, რომ ღმერთში როცა არსებობს მართლმსაჯულება, ეს არის მისი სიკეთე და როცა ღმერთში არსებობს სიკეთე, ეს არის მისი მართლმსაჯულება.
რას ნიშნავს მართლმსაჯულება და სიკეთის ერთად ყოფნა და ერთად არსებობა. მაგალითად, როდესაც სნეული მივა ექიმთან, ამ დროს ექიმი იწყებს სნეულის მკურნალობას და ამ დროს შეიძლება მას სნეულს ტკივილიც მიაყენოს, შეიძლება ამ ავამტყობს შერისხოს კიდეც და უთხრას, რომ ნუ გააკეთებ ისე, რომ ეს იყოს ჩემი მოქმედებისთვის აწინააღმდეგო, არამედ იმოქმედე ისე, როგორც მე გეტყვი, მაგრამ ეს შერისხვა და ესეთი მართლმსაჯულება ექიმისგან არ არის სიკეთიდან, არის მხოლოდ და მხოლოდ სიკეთიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მას უნდა ეს სნეული განკურნოს. ასევე, როდესაც ხედავ ჩვენ ისტორიულად ბიბლიაში არის ესეთი ადგილი, როდესაც ღმერთმა მაგალითად სოდომი ესეთი ქალაქი იყო, სადაც ცხოვრობდნენ ადამიანები, რომლებიც უმძიმეს ცოდვაში იყვნენ, რომლებიც როგორც წმინდა მამა მაკარი დიდი ამბობს, გარდახდნენ საზღვარსა ცოდვისასა, ანუ ისინი უკვე ადამიანური ბუნებისთვის მისაღებ ცოდვებშიც კი არ იყვნენ, არამედ საერთოდ ისეთ ცოდვებით ცხოვრობდნენ, რომელიც უცხო ადამიანის ბუნებისთვის. ამ დროს ღმერთმა დაწვა ეს ქალაქი. აქ ხედავ ჩვენ მართლმსაჯულებას, აქ ხედავ ჩვენ ღვთისმრისხანებას, მაგრამ ამასთანავე აქვეა უკვე განცხადებული ისიც, რომ ღმერთი არის კეთილი. და როგორ? წმინდა მამა ბასილი დიდი ამბობს, რომ როდესაც ექიმი დაინახავს სნეულს, რომელსაც მაგალითად მარჯვენა ხელი ისე აქვს დაზიანებული, რომ ის სრულად მკვდარია და ლპება და არის უკვე იმის საშიშროება, რომ მთელი ეს ლპობა არ გადაედოს მთლიანად სხეულს, ამ დროს ერთადერთი გამოსავალი ექიმს რჩება ის, რომ ეს ხელი მოიჭრას, იმისთვის, რომ გადარჩეს სხეულის სხვა ნაწილები. ანუ ეს სხეულის მოჭრა ესეთი სიმკაცრე ამ სხეულის ერთი ნაწილისადმი მხოლოდ და მხოლოდ ისევ გამოწვეულია სიკეთიდან. აი ესე სოდომის დაწვაც იყო მხოლოდ და მხოლოდ გამოწვეული ღმერთის სიკეთიდან, იმიტომ რომ ეს ცოდვა არ გამრავლებულიყო და არ მოსდებოდა სხვა ადამიანებს. ჩვენ ასევე ვხედავთ ბიბლიაში იყვნენ ესეთი მართალი ადამიანებიც, მაგალითად იყო ესეთი მართალი კაცი იობი, რომელსაც არ ჰქონდა დანაშაული ღვთის წინაშე, მაგრამ მასზედაც მივიდა დიდი განსაცდელი. მას დაეკარგა თავისი მთელი სიმდიდრე, მას დაეღუპა თავისი შვილები, მას შეეყარა ავამტყოფობა კეთრი, რომელიც ძველ აღთქმაში ითვლებოდა ღვთისასჯელად და ამასთანავე ვხედავთ იმასაც, რომ იობი იყო მართალი კაცი. აქაც იბადება ბუნებრივად კითხვა და შეიძლება დავსვათ, რომ თუ იობი მართალია, მაშინ სად იყო ღმერთის მართლმსაჯულება იმაში, რომ ესეთი მართალი კაცი დასაჯა. მაგრამ აქაც არის ის სიბრძნე, რომ ღმერთმა დაუშვა იობზე განსაცდელი იმისათვის, რომ პირველი როცა ნახა ღმერთმა, რომ იობი იყო ძლიერი პიროვნება, მას უნდა მიიღო უფრო დიდი გვირგვინი, მას შეეძლო განსაცდელის ატანა და ამიტომ დაუშვა ღმერთმა მასზედ განსაცდელი, რომ ის უფრო დიდ გვირგვინს მიახლებოდა. ეს უკვე ღმერთის მართლმსაჯულება იყო და რა თქმა უნდა ისიც, რომ ღმერთმა როცა დაინახა, რომ იყო ადამიანი, რომელიც შეიძლებოდა მომავალში იქნებოდა კაცობრიობისთვის მასწავლებელი მოთმინებისა, ღმერთის სიყვარულისა, ამ დროს ღმერთი თავისი სიკეთით იყენებს ამ ადამიანს იმისათვის, რომ ეს ადამიანი გახდეს სამყაროსთვის მასწავლებელი. წმინდა მამა მაქსიმე აღმსარებელი ამბობს, რომ ღმერთში მრავალია თვისებები და ღმერთში ეს თვისებები არ უნდა წარმოვიდგინოთ ისე, რომ თითქოს და ღმერთში არის რაღაც ნაწილ-ნაწილ ეს თვისებები. არამედ, როდესაც ვამბობთ, რომ ღმერთშია სიკეთე, ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი სრულიად კეთილია, როდესაც ვამბობთ, რომ ღმერთი არის მართალი, ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი სრულიად მართალია და როდესაც ვამბობთ, რომ ღმერთი არის სიბრძნე, ღმერთი არის თვალი, ესეც იმას ნიშნავს, რომ ღმერთი არის სრულიად სიბრძნე და ღმერთი არის სრულიად თვალი. ამიტომ არ შეიძლება რომ გავყოთ და დავანაწილოთ ღმერთში თვისებები ისე, რომ თქვათ, რომ რაღაც ნაწილი მიეკუთვნება თითქოს და უფრო მეტად ღმერთის ბუნებას და რაღაც ნაწილი არ მიეკუთვნება, არამედ ყოველი თვისება არის ღმერთში მთელი სისავსით. ღმერთის ცოდნა ჩვენ ვხედავთ, რომ ცვლის ადამიანის ცხოვრებას, ადამიანის პიროვნებას, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი მიიღებს სწორ ცოდნას ღმერთის შესახებ, გაიგებს სწორად თუ ვინ არის ღმერთი, ამ დროს არ შეიძლება ადამიანი არ შეიცვალოს და არ მოხდეს ღმერთსა და მას შორის კავშირი. ანუ არ მოხდეს რელიგია. რელიგია ნიშნავს კავშირს, როდესაც ხდება ადამიანსა და ღმერთს შორის კავშირი. მაგრამ ეს რელიგია მხოლოდ და მხოლოდ ხდება
არა მაშინ, როდესაც ადამიანმა თეორიულად იცის ღმერთი, არამედ ხდება მაშინ, როდესაც ადამიანმა პრაქტიკულადაც იცის ღმერთი, ანუ როდესაც ადამიანი თავისი ცხოვრებით ეხება ღმერთს და როდესაც ადამიანს აქვს განცდა ღმერთის და როდესაც აქვს გამოცდილება ღმერთთან შეხების. ასე დროს ერთი რამეც არის საინტერესო, რომ ადამიანი უყურებს ერთ ღმერთს, რომელიც უცვლელია, მარადიულია, მაგრამ ამასთანავე არასოდეს არ მოეწყინება ამ ადამიანს და არასოდეს არ მოყირჭდება ამ ადამიანს ესეთ ღმერთთან ყოფნა. აქ ჩვენ ვხედავთ ორ რამეს. პირველი იმას, რომ როდესაც ადამიანს არასოდეს არ მოეწყინება ღმერთთან ყოფნა, ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთი არის მიუწვდომელი არსება და მეორე ისიც, რომ ადამიანს როდესაც არასოდეს არ მოეწყინება ერთ ღმერთთან ყოფნა, ესეც ნიშნავს იმას, რომ ღმერთი არის აბსოლუტური და სრული სიცოცხლე. ანუ რო ვთქვათ, მაგალითად ადამიანი ჭამს ერთი და იგივე პურს ყოველდღე, მაგრამ როცა ხედავს, რომ მას ამ პურისგან ენიჭება სიცოცხლე, ეძლევა სიცოცხლე, მას არასოდეს არ მოეწყინება ეს პური. ასევე ადამიანი უყურებს ერთი და იგივე ადამიანს, მაგალითად დედა უყურებს თავის შვილს, რომელიც ერთი არსებაა, ერთი შვილია, ერთი ადამიანია, მაგრამ არასოდეს არ მოეწყინება ამ შვილის ყურება, არასოდეს არ მოეწყინება ამ შვილთან ყოფნა, იმიტომ რომ ეს შვილი მხოლოდ და მხოლოდ ანიჭებს დედას სიყვარულს. აი ესევე ღმერთი ერთია, მაგრამ ეს ღმერთი არის იმდენად დიდი სიყვარული, რომ როცა ადამიანი მიდის ამ ერთ ღმერთთან და ამ ერთ ღმერთს გაიგებს, მას არასოდეს არ მოუნდება ამ ერთი ღმერთისგან წასვლა. ყველა რელიგიებისგან განსხვავებით მართლმადიდებლობა არის ერთ-ერთი რელიგია, რომელიც განსხვავებულად მაგალითად ისლამისგან, ბუდიზმისგან მართლმადიდებლობაში ხდება ერთი რამე საინტერესო. როდესაც ვხედავთ ჩვენ მაგალითად ბუდიზმს, შეიძლება ადამიანი იყოს ბუდისტი ბუდას გარეშე. ასევე როდესაც ვხედავთ ისლამს, ვხედავთ აქაც, რომ ადამიანი შეიძლება იყოს მუჰამედის გარეშე მუსულმანი. მაგრამ როდესაც ვხედავთ ქრისტიანობას, აქ უკვე შეუძლებელია ადამიანი ქრისტეს გარეშე იყოს ქრისტიანი, იმიტომ რომ თავად ქრისტეა ღმერთი. ქრისტეა თავად გზა და ქრისტეა თავად გზის დასასრულიც. ქრისტეა თავად რელიგიაც. და ამ ქრისტესთან შეხება მხოლოდ და მხოლოდ სიხარულს ანიჭებს ადამიანს მაშინ, როდესაც ადამიანი მას ეხება არა მხოლოდ თეორიულად, არამედ ცხოვრებით. მაგალითად, შეიძლება ვთქვათ, რომ აი როდესაც დაინახავს ადამიანი ცეცხლს და თუ მასთან ახლოს არ მივა და მის სითბოს არ შეეხება, ამ დროს მისთვის ცეცხლი არ არის არანაირი სიკეთის მომტანი. შეიძლება ის უყურებდეს შორიდან ცეცხლს, მაგრამ თუ ცეცხლის ენერგიას არ ღებულობს თავის თავში, მაშინ მისთვის ჯერ კიდევ არ არის ცეცხლი სრული ცოდნა, მან ჯერ კიდევ არ იცის თუ რას ნიშნავს ცეცხლი. ეს არის თეორიული ცოდნა ღმერთის შესახებ, როდესაც ადამიანი იცის ღმერთი, ხედავს თეორიულად ღმერთს, მაგრამ არ შეხებია ღმერთს, მას არ უგრძნია თავის თავში, თავის განცდებში ღმერთის სათნოებები და ღვთისთვისებები. მაგრამ როდესაც მიახლება ადამიანი ღმერთს და შეიგრძნობს თავის თავში ღმერთის თვისებებს, აი ამ დროს უკვე ადამიანს თავისთავად ეძლევა ცოდნაც, სრული ცოდნა ღმერთის შესახებ. ანუ ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი მიახლება ცეცხლს, ცეცხლის სითბოს მიიღებს საკუთარ სხეულში და ამ დროს თავისთავად გებულობს თუ რა არის ცეცხლის ბუნება და რა არის თავად ცეცხლი. ნეტარი ავგუსტინი ამბობს ესეთ რამეს, რომ თუ წარმოვიდგენთ ერთ დიდ უსაზღრო ზღვას და მის თავზე ერთ ღრუბელს, მაშინ დავინახავდით, რომ ეს ღრუბელი მთლიანად სავსეა ამ ზღვით. აი ასევე არსებობს ერთი უსაზღრო და მიუწვდომელი ღმერთი, ღმერთის ირგვლივ არსებობს ეს დიდი სამყარო, რომელიც აღსავსეა მთელი ღვთაებრიობით და ღვთისმადლით. ეს არის განმარტება იმ სიტყვებისა, რომელსაც ამბობს პავლე მოციქული, რომ ღმერთია ყოვლად ყოველსა შინა. ანუ ის, რომ როცა ვამბობ სულიწმინდის ლოცვაშიც, რომ სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა. ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთი ყველგანაა, ყველაფერი ამ ქვეყნად ღვთის მადლით არის აღსავსე, მაგრამ ეს ამასთანავე არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი ღმერთია. უბრალოდ ეს არის ის, რომ ყველაფერი არის ღვთაებრიობით აღსავსე და ყველაფერი ცოცხლობს ღმერთით. მივედი ჩვენ იქამდე, რომ არსებობს ერთი ღმერთი და ეს ერთი ღმერთი არის ჭეშმარიტი ღმერთი, რასაც ქვია მონოთეიზმი, მაგრამ ჩვენ ამასთანავე ვხედავთ, რომ არის სხვა რელიგიებიც, მონოთეისტური რელიგიები, მაგალითად არის ესეთი ისლამი, იუდაიზმი,
ასევე ბუდიზმი, რომლებიც ამბობენ ერთ ღმერთს, მაგრამ უკვე მართლმადიდებლობა მათგან განსხვავებით საუბრობს იმაზე, რომ ეს ერთი ღმერთი ამასთანავე არის სამება, ამასთანავე არის სამი პირი, მამაძე და სულიწმინდა. თავისთავად ღმერთი ბუნებით ერთია, ღმერთი თავის ნებელობაში ერთია, ღმერთი თავის არსით ერთია, მაგრამ ღმერთში არის სამი პირი, მამაძე და სულიწმინდა, რომელიც არც ერთ სხვა მონოთეისტურ რელიგიებში არ არის. აქედან გამომდინარე უკვე ვხედავთ სხვა განსხვავებულობასაც, თუ რას ნიშნავს, რომ მართლმადიდებლობა არის პირველი მონოთეისტური რელიგია, ანუ ის ამბობს ერთ ღმერთზე, მაგრამ უკვე განსხვავებით სხვა მონოთეისტური რელიგიებისგან ღმერთი საუბრობს უკვე სამებაზე. არის ესეთი აზრიც, რომ წამოვიდა ბუდიზმში ესეთი სწავლება სამი ღმერთის შესახებ, ანუ ისინი ამბობდნენ, რომ არის ბრაჰმა, შივა და ვიშნა, ანუ ამბობდნენ, რომ არის ჩვენი რელიგია მონოთეისტური ერთი ღმერთი, მაგრამ ამასთანავე ამბობდნენ, რომ ეს არის სამი, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ეს იყო გამოწვეული იქედან, რომ მაშინ ინდოეთს სჭირდებოდა, რომ ის პოლიტიკურად გაერთიანებულიყო და აქედან გამომდინარე მათ მოიფიქრეს ესეთი რამ, რომ მოდი შევქმნათ ერთი ესეთი გაერთიანება ჩვენი რელიგიებისა, რომელიც მრავალია მათ ქვეყანაში და ვთქვათ, რომ ეს არის ერთი, რითაც უნდათ, რომ მომხდარიყო მხოლოდ და მხოლოდ მათი ქვეყნის გაერთიანება. მაგრამ ეს ნამდვილად შორს არის იმ სამება ღმერთისგან, რომელიც სამება ღმერთიც არის მართლმადიდებლობა.